Mariami, უკვე ჩვენთან ერთად ახაზე და დავიწყოთ მასთან საუბარი. Გამარჯობა, გესმით ჩვენ. კი, მესმის, მოგესალმებით. Მარიამ, მოგესალმებით. Პირველ რიგში მადლობა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის, რომელსაც მე მგონი გამოუჩნდა უკვე ძალიან ბევრი მხარდაჭერი, თუმცა თქვენ უნდა კითხოთ პირველ რიგში, როგორ შეიქმნა ეს ჯგუფი და როგორ შეძალი ძალიან მოკლე ხანში, სულ რაღაც 3 დღეში ამდენი ადამიანის მობილიზება. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ ყველას. ამ ჯგუფის ინიციატივით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული, რასაც არ მოველოდით, ძალიან ბევრ ადამიანს უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა და შეიტანოს თავისი კონტრიბუცია ამ აქციაში. დაახლოებით ამ აქციის იდეა გაჩნდა, ასე ვთქვათ, მეგობრებში, რადგანაც გვინდოდა რომ მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით, რაღაც მონაწილეობა მიგვეღო და შესაბამისად დავიწყეთ ესეთი აქტიური აქცია, კამპანია, რომელიც რეალურად მიზნად ისახავს, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი ჩამოვიდეს საქართველოში და რაც შეიძლება საქართველოს ტურისტული პოტენციალი დაინახოს თელმა სოფლიო. Ну, реалурат ამ მასშტაბებზე თავიდან არ ქონია გათვლა, იმიტომ რომ ცოტა წარმოუდგენელი იყო, რომ ორი დღის განმავლობაში დაახლოებით 120,000 ადამიანი გაწევრიანდებოდა ჩვენ ჯგუფში და რაც მთავარი არის ძალიან სასიამოვნო თვითონ მოსახლეობის ჩვენი მოქალაქეების ჩართულობა ამ კამპანიაში, რომლებიც ცდილობენ რომ ყოველდღურად რაღაც შეთავაზებები გაუკეთონ ტურისტებს. ამ შეთავაზებების შინაარზე უნდა კითხოთ აუცილებლად, გამოხმაურება რა ტიპის არის ძირითადად, რას თავაზობენ საქართველოში ზაფხულის გასატარებლად ჩამოსულ ადამიანებს ამ ჯგუფის წევრები? ამ ჩვენ რეალურად ამზნობრიობა პირველ რიგში არის ის, რომ მოხდეს, რა თქმა უნდა, ქვეყნის ტურისტული პოტენციალის, ასე ვთქვათ, ჩვენება მთელი მსოფლიოსთვის და წარმოჩენა. და მეორე მიზნობრიობა, რაც არის ამ შემთხვევაში ამ ჯგუფის, არის ის, რომ ტურისტი, რომელიც ჩამოვა საქართველოში, ჰქონდეს აბსოლუტურად ხელმისაწვდომად ინფორმაცია, თუ სად შეიძლება წავიდეს, სად შეიძლება მიიღოს კარგი სერვისი, მომსახურება. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც ჩვენ მეგობარ ტურისტებს, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან, არის რაღაც გარკვეული პრობლემები, როდესაც ვერ ნახულობენ ერთ პლატფორმაზე სრულებით ინფორმაციას, თუ რა ინფორმაცია შეიძლება მოიძიონ გარკვეულ ადგილზე წასვლის დროს, ტრანსპორტირების დროს, მომსახურების სერვისის გაწევის დროს. ამ შემთხვევაში მათ ამ გვერდის მეშვეობით ექნება შესაძლებლობა, რომ მარტივად მოახდინონ ინფორმაციის მიღება, რადგანაც ეს გვერდი არის ყველაზე მარტივი საკომუნიკაციო საშუალება ადამიანებს შორის და რეალურად მათ ექნება შესაძლებლობა, რომ ქართველი მოქალაქეები პირდაპირ ან ონლაინ რეჟიმში დაუკავშირდნენ ტურისტებს და მიაწოდონ მათ ინფორმაცია ამ შემთხვევაში, თუ სად შეიძლება წავიდნენ, როგორ გაატარონ დრო და ასე შემდეგ, რაც რეალურად ნახეთ, რომ ძალიან კარგი გამოხმაურება ყოლა და არა მარტო ქართველებს. კიდევ ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ ვუყურებთ, ვადევნებთ თვალყურს დაახლოებით, როგორია ჯგუფში აქტიურობა, იქ საუბარი იყო გერმანიაში ფლაიერების გავრცელებაზე, რაღაც სხვადასხვა აქტივობის დაგეგმვა სხვადასხვა ქვეყანაში. დიახ, ხო, მოხალისეობრივად ყველაფერი და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით. თუ შედგა კომუნიკაცია რაღაცა უფრო სახელმწიფო უწყებებთან ან კერძო სექტორთან, იმიტომ რომ ასეთ ცალკე აღებული
თითო ადამიანის სამოქალაქო აქტივიზმი ცოტა ძალიან დიდ მასშტაბებზე ვსაუბრობთ ჩვენ და რაღაც მაშინებს კიდეც ყველა მასშტაბის ამბავს. არის ძალიან დიდი მხარდაჭერა, არის ძალიან ბევრი კომპანიის მხრიდან დაინტერესება ნამდვილად მათი ჩართულობით მოხდეს ამ აქციის ფარგლებში, სხვადასხვა აქციების შეთავაზება. აბსოლუტურად ამ შემთხვევაში არის თითოეული კომპანიის მიერ შემოთავაზებული ოფერის განხილვა ხდება ჩვენი მხრიდან, რომ რაც შეიძლება ბევრმა კომპანიამ მიიღოს მონაწილეობა და შესთავაზო, რაც მთავარია, ეს არის, არ არის ის საკითხი, რომ არის კონკრეტულად ამ საინიციატივო ჯგუფის ეს არის რაღაცნაირად სახალხო ინიციატივა და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ თითოეული, ეს იქნება კერძო კომპანია, ის იქნება ჩვენი მოქალაქეები, მაქსიმალურად მოახდინონ თავიანთი პოტენციალის გამოვლინება იმ საერთო მიზნისთვის, რაც ამ შემთხვევაში წარმოადგენს, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტის მობილიზება მოხდეს, რაც შეიძლება მეტი ტურისტისთვის მოხდეს სერვისის შეთავაზება და რაც მთავარია, მეტი მაყოფილი ტურისტი ყავდეს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არც რადგანაც ადევნებთ თავ ამ შემთხვევაში ჩვენ ჯგუფს, იქ ნახავთ, რომ ტურისტები აუზიარებენ ასევე თავიანთ გამოცდილება სხვა ტურისტებს, რაც ბევრად უფრო სასიამოვნოა, რაც ძალიან პოზიტიურია და ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა ამასაც, რადგანაც ამ შემთხვევაში ტურისტი, რომელიც იყო საქართველოში, რომელიც გაატარა გარკვეულ პერიოდს საქართველოში, მას ეძლევა შესაძლებლობა, რომ მისი გამოცდილება ასევე გაუზიაროს სხვა თავის ტურისტ მეგობრებს და ამ შემთხვევაში მიიწვიოს ის საქართველოში და ისმინდა. მარიამ, ბოლოს მინდა კითხოთ, თუ იგეგმება, თქვათ, რაიმე დამატებითი კამპანია, რომ გაიზარდოს ამ ჯგუფის ცნობადობა, უფრო მეტი ადამიანი დაემატოს მას და ასევე რაღაც მოწოდებასავით რომ გავაჟღოთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ თითოეულმა ჩვენგანმა, თქვათ, ამ გუნდის წევრებმა, იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი ჩაერთოს აი ამ პროგრამაში. ამ შემთხვევაში რეალურად ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, ძალიან ბევრი მიზნები გვაქვს. არა მარტო ჩვენ საინიციატივო ჯგუფს, ანუ ხედავთ, რომ ამ კამპანიას ძალიან რეალურად უერთდება ბევრი ადამიანი, ბევრი კომპანია. ჩვენი მიზნობრიობა არის, რომ რა თქმა უნდა, ეს რაღაცნაირად აიტაცოს ყველა და ვისაც ეს მოახდინოს თავის კონტრიბუციის შეტანა, რა ფორმითაც მათ ექნება შესაძლებლობა. ამიტომ მოუწოდებთ ყველა კომპანიას, რომელსაც შეუძლია, რომ ტურისტების მოზიდვის კუთხით განახორციელოს ცელოდ გარკვეული კამპანიები, აქციები, მაქსიმალურად ჩაერთონ ამ აქციაში და ჩვენი მხრიდან იქნება აბსოლუტური ჩართულობა, მხარდაჭერა ყველა ესეთი ინიციატივის მაქსიმალურად და ჩვენი მხრიდანაც ჯგუფის მეშვეობით ვაპირებთ ასევე ვებ-პეიჯის ამოქმედებას, ინსტაგრამის ამოქმედებას, სადაც ექნება შესაძლებლობა ტურისტებს, რომ მიიღონ ინფორმაცია, მიიღონ საინფორმაციო ბლოგებთან დაკავშირებით, ფოტოებთან დაკავშირებით და რეალურად მათთვის ეს ინფორმაცია შეიძლება რომ ცოტა მარტივად ხელმისაწვდომი არ იყო აქამდე, იყოს ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი, რომ რეალურად როდესაც ეს ტურისტი ჩვენთან ჩამოვა, ძალიან მარტივად მოახდინოს ინფორმაციის მიღება, რჩევების მიღება და ამით რაღაცნაირად უფრო მეტად დაიხვეწოს სერვისი და ყავდეს უფრო მეტი კმაყოფილი ტურისტი. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ გუჯაბიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, კამპანიის გაატარა ზაფხული საქართველოში იდეის ერთ-ერთი ავტორი.